მოგესალმებით მეგობრებო, პირდაპირ ეთერშია გადაცემაც ეს სტუდია ვახო ხვიჩიასთან და თეკლა გოგოლაშვილთან ერთად. მოგესალმებით და მე შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ გვიყუროთ პირველ საზოგადოებრივზე, ასევე ინტერნეტით, მისამართზე 1tv.lg და ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე live stream-ის მეშვეობით. ახლა კი დღევანდელ თემებს წარმოგიდგენთ. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. ანსამბლი შავნაბადა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის საერთაშორისო ფორუმზე სტუმრად სტუდიაში ანსამბლ შავნაბადას ხელმძღვანელი დათო ცინცაძე. მონუმენტური მხატვრობა ნინო იმნაიშვილის სიუჟეტი სტუმრად სტუდიაში ხელოვნების ისტორიის დოქტორი ნანა ყიფიანი. სახელოვნებო ორგანიზაცია აპექსარტის ლექციები თემაზე პიროვნება და სოციუმი სტუმრად სტუდიაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი თამარ ცოფურაშვილი და თანამედროვე ხელოვნების კურატორი მაგდა გურული. ახლა კი დროა გავეცნოთ საქართველოში მომხდარ სიახლეებს ხელოვნების და მეცნიერების სფეროდან და ასევე ვიმოგზაუროთ ნოდარ სუმბაძის თბილისურ კოლექციასთან ერთად. დღეს 7 ივლისს 7 საათზე თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრში ქართველი ბარიტონის ლადო ათანელის საღამო გაიმართება. საღამოს დასრულების შემდეგ კი მისი ვარსკვლავი გაიხსნება. მუსიკალურ საღამოზე ჯუზეპე ვერდისა და ჯაკომო პუჩინის ოპერებიდან სცენები შესრულდება. 8 ივლისს ხელოვნების სასახლეში ხელოვან მაკა შანიძის კვილთის გამოფენა სახელწოდებით საქართველო ჩემს ფიქრებში გაიხსნება. ექსპოზიციაზე ქსოვილებით შექმნილი 20-მდე ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი. მაკა შანიძე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის საერთაშორისო გამოფენების მონაწილეა, სადაც არაერთი მნიშვნელოვანი ჯილდო გადაეცა. აღსანიშნავია, რომ საქართველოში მაკა შანიძის პერსონალური გამოფენა პირველად იმართება. ექსპოზიცია ხელოვნების სასახლეში 15 ივლისამდე იქნება წარმოდგენილი. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით ქართველი გამომცემლები საზაფხულო პროფესიულ სემინარში მონაწილეობენ. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ინიციატივითა და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელშეწყობით მსგავსი ვორქშოპები რეგიონის მასშტაბით ყოველწლიურად იმართება. მიმდინარე წელს უკრაინულ ორგანიზაცია ბუკ არსენალთან თანამშრომლობით 4დღიანი სემინარი კიევში 5-დან 8 ივლისის ჩათვლით მიმდინარეობს. ინტენსიურ კურსს გერმანელი ექსპერტები უძღვებიან. მონაწილეები საგამომცემლო სახლების სტრატეგიის შემუშავებაზე, მარკეტინგის დაგეგმვასა და საავტორო უფლებების გაყიდვის თემაზე მუშაობენ. სემინარზე განსაკუთრებული ყურადღება ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისათვის გამომცემლების მომზადების საკითხს ეთმობა. გერმანელი კოლონისტებით დასახლებული ალექსანდერ დორფის ძველი კუკიის ამ ქუჩას თავიდან კირკის ანუ კირხის ქუჩა ერქვა. იქ მდგარი ლუთერანული ეკლესიის გერმანული სახელის გამო. 1921 წლის რევოლუციურმა ტალღამ აქ ფრანგი სოციალისტის ჟან ჟორესის სახელი მოიტანა. 1938 წლიდან კი ქუჩა აი უკვე 79 წელია კოტე მარჯანიშვილის სახელს ატარებს. ქუჩაზე ბევრია მე-19 საუკუნის დასასრულისა და მე-20 საუკუნის დასაწყისის პერიოდში აგებული კაპიტალური შენობები, რაც იმ დროს ახალწარმოქმნილი მეწარმეებისა და ფინანსისტების კლასის ბურჟუაზიის პრიორიტეტულ საცხოვრებელ რაიონზე მეტყველებს. ეს მედიდური შესახედაობის მქონე სახლი, რომელიც მარჯანიშვილისა და წინამძღვრიშვილის ქუჩების კუთხეს იკავებს, აშკარად გამოირჩევა მისირგვლივ მდგომი სხვა სახლებისაგან. ეს ეგრეთ წოდებული შემოსავლიანი სახლი სრულად გამოხატავს მე-19 საუკუნის ბოლოში მომაგრებული ახალი კლასის, თბილისელი ბურჟუაზიის კრედოს, რომელიც გამოიხატებოდა მიზანში, რომ აეგოთ საცხოვრებელი სახლი, რომელიც გარდა იმისა, რომ ფულის დაბანდების გარანტირებული საშუალება, არამედ ევროპული არქიტექტურისა და ტექნოლოგიის საუკეთესო ნიმუშიც იქნებოდა. დამავე დროს დააყენებდა მის მფლობელს სოციალური სიმბოლიზმის კიბის მაღალ საფეხურზე. ევროპულ ტექნოლოგიასა და სტილისტურ კოპირებას გზადაგზა ემატებოდა ადგილობრივი სპეციფიკაც, რაც ძირითადად კლიმატურ-გეოგრაფიული თავისებურებების გათვალისწინებაში მდგომარეობდა. ასე მივიღეთ მრავალრიცხოვანი ხის აივნები და შუშაბანდები ამ ქუჩის მხრიდან ევროპულ სტილში გადაწყვეტილ შენობებში. რაც შეეხება შემოსავლიანი სახლების მეშვეობით სახსრების დაბანდების იდეას, მე-11 არმიის შემოსვლამ თბილისში ყველაფერი თავდაყირა დააყენა. გაატარა რაც ცხოვრებაში მატერიალური დოვლათის თანაბრად გადანაწილების თავიდანვე უტოპიური იდეა.
სტუდია პირდაპირ ეთერშია, გადავიდეთ პირველ თემაზე, დავიწყოთ საინტერესო სიახლით. 13-16 ივლისს ლიტვაში, კლაიპედაში გაიმართება არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის საერთაშორისო ფორუმი ლაუქსნოსი, მასში მონაწილეობას მიიღებს ანსამბლი შავნაბადა. თუ რა მნიშვნელობის ფორუმზეა საუბარი, რა რეპერტუარის წარდგება ანსამბლი და ზოგადად ვთქვათ, რა შემოქმედებით პროცესშია ჩართული ანსამბლი, ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. დათო ცინცაძე, შავნაბადას ხელმძღვანელი და დავით მაზიაშვილი ანსამბლის წევრი არიან. სტუდიის სტუმრები, გამარჯობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დაბრძანდით. მოსალოცი ამბავია პირველ რიგში და გილოცავთ მოსალოდნელ სოფლიოს თავად სცენაზე გველოდება, ხო. მაგრამ მანამდე სანამ ვისაუბრებთ უშუალოდ ამ ფორუმზე, მოდით ვისაუბროთ შავნაბადაზე, მის ისტორიას რამდენიმე წინადადებით გადავავლოთ თვალი, როგორ ჩამოყალიბდა, შეიქმნა და ვინ ჩაუყარა საფუძველი ამ წამოწყებას. ანსამბლი შავნაბადა შეიქმნა 2005 წელს. ეს გახლავთ ბიჭუნათა ანსამბლი მართვესა და ბიჭების ანსამბლში აღზრდილების ორი სამი თაობა, რომლებიც უფრო შეიძლება ახლო ყოფილიყვნენ ერთმანეთთან. აქედან გაჩნდა სურვილი, რომ ჩვენ გავეკეთებინა ანსამბლი და ყოფილიყავით ერთად, გვემღერა, გვემეგობრა ერთად და ეს იყო თავიდან ეს ხიბლი აი ამას ჰქონდა და შემდეგ გადაიზარდა ეს პროფესიონალიზმში და და იქამდე მოხდით რომ ხო სწორედ აი ესეთი 2005 წლიდან 12 წლიანი ისტორია უკვე დაგროვდა. საქართველოში ძალიან ბევრი ანსამბლია. ყოველ ანსამბლს შეიძლება ითქვას, რომ აქ თავისი ხელწერა, თავისი სპეციფიკა, აი რა წარმოადგენს შავნაბადას, შევაფასო შავნაბადას, ასე ვთქვათ, სავიზიტო ბარათს, საშემსრულებლო ხელწერა იქნება რეპერტუარი, რით არის თქვათ გამორჩეული ის აი ამ დიდ სცენაზე. უბრალოდ ხოჭა დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. ხო, ეს ძალიან ცელი თემაა, იმიტომ რომ ყველას თავისი საშემსრულებლო მანერა აქვს, მაგრამ ალბათ ჩვენ რითის გამოვირჩევით, ეს არის ის, რომ ჩვენ ვცდილობთ იმ საშემსრულებლო ნიმუშებს, იმ მუსიკალურ ნიმუშებს, რომელიც მთელ საქართველოშია და არა მარტო საქართველოში, მის ფარგლებს გარეთ არის, თუ არქივებში, ასე შემდეგ მივაკვლიოთ და პირველ წყაროდან შევისწავლოთ. ანუ ჩვენ მივიდეთ პირველ წყაროზე, როგორი იყო ის იმ ჩანაწერში და როგორ შეიძლება შემდეგ იმის შესრულება. ხოლო შესრულების თვალსაზრისით ხო ჩვენ ვცდილობთ უკვე შევმატოთ უკვე ჩვენი აღქმა, ჩვენი ინტერპრეტაცია ამ სიმღერას. კი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ჩვენი მსოფლმხედველობა გვაქვს, ჩვენი ფილოსოფია გვაქვს, ჩვენი მიდგომა გვაქვს, ჩვენი სიღვე გვაქვს და ჩვენებურად ხედავთ ამ მართლა უსაზღვრო სამყაროს, რომელსაც ქართული ხალხური სიმღერა ქვია. ამიტომ ალბათ ამითიც ვართ გამორჩეული სხვა ანსამბლებთან ერთად, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ვცდილობთ ჩვენებურად აღვქვათ ის პირველი წყარო, რომელიც აქამდე მოგვეყვება. და კიდევ ერთი წყაროები ახსენეთ, ბოდიშ თეკლა გაწყვეტიებს, აი შეხება ვთქვათ სუფთა ხალხურ მუსიკასაც და ასევე საგალობლებსაც, ხო, იმიტომ რომ ჩვენ თუ სწორად მახსოვს შარშავ ქონდა საგალობლების თემა, სადაც უნიკალური სანოტო გაციფრულების თემაზე ქონდა საუბარი. სად პოულობთ ვთქვათ რა არქივებში ეძებთ ვთქვათ აი ძველ ნიმუშებს და ძველ ფონდს. აი ამასთან დაკავშირებით უნდა ითქვას საზოგადოებრივი მაუწყებლის ოქროს ფონდი. თემას, რომელიც ჩვენ ძალიან გვიამაყება და რა ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვარ საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიოს თანამშრომელი ამავდროულად და გვაქვს საშუალება ოქროს ფონდზე წვდომის. უნდა ითქვას, რომ გარდა იმისა ალბათ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი თავის ფუნქციას, მაუწყებლობას ასრულებს, აქ არის რაღაც უდიდესი არქივი, საიმისოდ, რომ ბორის ასაფიევის სიტყვები მახსენდება, რომ ქართული ხალხური სიმღერა ქეცახრევინო სოფიოს ქართული მუსიკის გენიის წინაშე. ეს უნიკალური გენია მუსიკის ქართული. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ბატონი ანზორქომაიშვილის დიდი მონდომებით თუ სხვა ადამიანების აქაური თანამშრომლების არქივის შევსების თვალსაზრისით ოქროს ფონდშია, საზოგადოებრივი მაუწყებლის ოქროს ფონდშია თავმოყრილი. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ვიმუშაოთ ამ ოქროს ფონდზე, ასევე გვეძლევა შესაძლებლობა საზოგადოებრივი მაუწყებლის მხრიდან, რომ აქვე ვირეპეტიციოთ, აქვე მოხდეს ამის ჩაწერა, გაცოცხლება, ქართული საგალობლების შემსწავლელი აუდიო ალბომის გამოცემა და ამაში მართლაც დიდი როლი მიუძღვის საზოგადოებრივ მაუწყებელს. აი ეს რეპერტუარი, რომელიც ჩვენ იუნესკოზე უნდა წარვადგინოთ ამ შემთხვევაში, ისიც ჩვენი ოქროს ფონდის, საზოგადოებრივი მაუწყებლის ოქროს ფონდის არქივიდან იქნება გაცოცხლებული. ვერ ვიხსენებ სიმღერას, ან შეიძლება თუ გავიხსენებ ძალიან მცირედი რაოდენობით, რომ არ იყოს ის მაგალითი, ან განსხვავებული ვარიანტი იმ კონკრეტული მაგალითისა საზოგადოებრივი მაუწყებლის ოქროს ფონდში დაცული. ამიტომ ძალიან დიდი არქივი ჩვენთან ძალიან დიდ შესაძლებლობას იძლევა და მე
გაუზიარებდი და სიამოვნებით ვიტყოდი სხვა ანსამბლებსაც, რომ აქ მართლაც უნიკალური მასალებია ისეთი, რასაც სხვაგან. დაახლოებით რა პერიოდის ჩანაწერებია? მიუხედავად იმისა, რომ რადიომ და საზოგადოებრივ ტელევიზიამ მაუწყებლობა უფრო გვიან დაიწყო, ჩანაწერები გაჩნდა, ეს არის პირველი 14 წლები. ბატონი ანზორიქომაიშვილი, რომელიც მსოფლიოს გარშემო მოგზაურობდა და აგროვებდა ამ უნიკალურ ნიმუშებს 40 წლის განმავლობაში, მოხდა მისი დაცვა ჩვენ ფონდში. ის ჩანაწერებიც ინახება ჩვენ. ანუ ჩვენი საზოგადოებრივი მაუწყებლობის ოქროს ფონდში აუდიო ჩანაწერების სიძველე ხალხურ სიმღერაში იწყება 1901 წლიდან და გასული საუკუნის დასაწყისში. საუკუნეზე მეტია გასული ჩანაწერები არსებობს ჩვენთან და ამის აღდგენა შესრულება მოვლა და ძალიან დიდი პროცესი მიმდინარეობს ბუნებრივია, მაგრამ მისი გამოყენებაც ძალიან მნიშვნელოვანია, მისი გაცოცხლება და არა მხოლოდ ეს საარქივო მომენტი. ამიტომ საზოგადოებრივი მაუწყებლობა, ასე ვთქვათ, მეორე ფორმა სამუზეუმო შეიძლება. ძალიან დიდი აქ და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. და თქვენ ახსენეთ რეპერტუარი საინტერესოა, რა რეპერტუარი შეარჩიეთ სწორედ აი ამ ფორუმისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, ხო, როდესაც გეკისრებათ სწორედ აი ესეთი პატივით, რა თქმა უნდა, რომ ქართული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი სწორედ თქვენ უნდა წარადგინოთ. როგორ მოხდა აი ამ რეპერტუარის დამუშავების პროცესი, თუ უნდა შეგეთანხმებინათ ეს სხვა სტრუქტურებისთვის ასე შემდეგ? რაც შეეხება რეპერტუარის შედგენას, როგორც უკვე ვისაუბრეთ, რამდენად დიდარია ჩვენი ფონდი, აქედან გამომდინარე გვაქვს შესაძლებლობა აგვეღო ისეთი კუთხის სიმღერა, ყველა კუთხის სიმღერაა ფაქტობრივად წარმოდგენილი და ყველა კუთხის სიმღერასთან ერთად ყველა ჟანრი და ყველა ხასიათი. შეიძლება იყოს ტრიოს სიმღერა, გურული შემთხვევაში, მაგრამ იყოს გუნდური საგუნდო ნაწარმოები. ანუ მიზანი იყო რომ გეჩვენებინათ მრავალფეროვნება. სპექტრი, ფერი უნდა პალიტრა უნდა ყოფილიყო, რაც შეიძლება მეტი, იმიტომ რომ კუთხური ესთეტიკა უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენს გარდა, საქართველოს გარდა აქ მსოფლიოს მუსიკალური არამატერიალური კულტურული ძეგლები იქნება წარმოდგენილი და ჩვენს გარკვეულ სეგმენტს წარმოვადგენთ, ასე რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ არა სტუტოლი ჩამოვუდგოთ, არამედ ქართული ხალხური სიმღერის სიდიადე იუნესკო-მაც კარგად იცის, ამიტომ არსებულად წარვადგინეთ. რა თქმა უნდა, ეჭვი არავის ელაპარება, რომ ნამდვილად ასე თქვა წარმატებული იქნება თქვენი გამოსვლა. დღეს ვემზადებოდი გადაცემისთვის და გადავაწყდი ერთ თქვენ ძველ ინტერვიუს, მაშინ საუბრობდით, ხოლო ერთი არის თქვა სცენა, მეორეა თქვა ის საგანმანათლებლო პროექტები, რომელსაც თქვა შავნაბადა ახორციელებ და ჩართული იყო თქვა ახალ თაობისთვის ამ გამოცდილების და ცოდნის გადაცემაში და ესეთი პროექტი იყო საგალობლების და ხალხური მუსიკის სკოლა, ხო, რომელიც თქვა კუთხეებში იხსნებოდა. რა გაგრძელდა ეს პროექტი დღეს თუ მიმდინარეობს? ეს გრძელდება დღესაც სხვადასხვა რაიონებში არსებობს ქართული გალობის და ხალხური სიმღერის სკოლები, ეს აბიტურიენტები ემზადებიან, შემდეგ მოდიან და თბილისში გიორგი მთაწმინდელის სახელობის უმაღლეს სასწავლებელში აბარებენ, დგებიან ლოტბარები და შემდეგ უბრუნდებიან თავის რაიონს. ეს ფუნქცია გრძელდება, აი მეორეს რაც შეეხება გალობის საკითხად უფრო დათო ესეთ გეტყვით, ეს არის გალობის შესწავლილი აუდიო ალბომები, რომელსაც საპროტესტო დანიშნულოვანია. რა ალბომზე ეს არის წირვა, ლოცვის ციკლი და არა მხოლოდ ასევე დღესასწაულები, ის რეალურად ის რიტუალი, რომელიც სრულდება ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაში, აი ამის გაცოცხლება რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ მართლა გამორჩეული მუსიკალური მემკვიდრეობა გვაქვს ამ თვალსაზრისით, როცა საუბრობთ ხალხურ სიმღერაზე საგალობლების გარეშე საუბარი წარმოუდგენლად ერთმანეთში გადადის და ფაქტობრივად ის ქართულ ხალხურ სიმღერას ემსახურებოდა, ის ქართულ გალობასაც ემსახურებოდა და ეს ერთი სივრცეა შეიძლება თქვათ და აი ჩვენ გადავწყვიტეთ რომ უკვე არაერთი ალბომი გვაქვს გამოცემული და ეხლა დავასრულებთ უკვე აღდგომის საგალობლების ციკლს და ესეც პროცესია რომ ჩავწეროთ შემსწავლელი აუდიო საგალობლები. რეალურად არიან ძალიან ნიჭიერი ადამიანები რეგიონებში განსაკუთრებით, რომელთაც დიდი სურვილი აქვთ რომ ჩაებან ამ საქმიანობაში და ის პირველი მიახლება შეიძლება მათ არ ქონდეთ მუსიკალური განათლება, მაგრამ ძალიან ნიჭიერები იყვნენ, სმენა ქონდეთ, ხმა ქონდეთ, ყველანაირი მონაცემი ქონდეთ იმის რომ დადნენ ტაძარში და შეასრულონ კანონიკური ქართული გალობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულება ამ თვალსაზრისით, მაგრამ რეალურად ეს დადგენილია რომელია კანონიკური ქართული გალობა. რომელიც უნდა სრულდებოდეს ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაში. სინოდმა ამის გადაწყვეტილება მიიღო და შესაბამისად ეს არის ფილიმონ ქორიძე, ძმები კარველაშვილები, სხვადასხვა სკოლები, რომლებიც ჩვენ გქონდა, ხო, ეს გელათის სკოლა იქნება, შემოქმედის სკოლა იქნება, ქართკახეთი იქნება, აქეცვეთის სკოლის სკოლა, ხო, უნიკალური ნიმუშები, აი თითოეული საგალობელი ეს არის მართლა რაღაც მოვლენა შეიძლება მთელი სამყარო ამაში. მუსიკალური თვალსაზრისითაც განსხვავებული
სპეციფიკური სტრუქტურის ხო მუსიკალური ფორმა, რომელსაც შესრულებით შესაბამისი უნდა ხა თქვენ კანონიკური ახსენეთ, ხო? ტაძრებში გალობენ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვა დაიცვა ამ ხალხმა თქვა ტრადიციული შესრულების ფორმობა მითხისთვის, იმიტომ რომ ჩვენ თუ ახლა როცა ვიაზრებთ რომ რამდენიმე დღეს ჩვენ უნდა გავფრინდეთ კლაიპედას, სადაც იუნესკოში წარადგინოთ ქართული კულტურა, როცა აი ამას იაზრებთ, მოგდის ფიქრები, რომ რა არის ქართული კულტურა და სად ხდება ქართული ერის იდენტიფიკაცია. ჩვენ ითიც განსხვავდებით ალბათ სხვა მართლმადიდებელი ქვეყნებისგან. ეს არის არქიტექტურა, ხატწერა, ქართულ ენაზე ლოცვა და ქართული სამუსიკო ჰანგი. სხვა თვალსაზრისით, ცხადია ეს არის თარგმნილი ბერძნებთანაც, რუსეთთანაც. ანუ საქართველოს ავტოკეფალია, ქართული ეკლესია თავის თავში გულისხმობს აი ამ 4 უმთავრეს სეგმენტს. ჩვენ გვაქვს ჩვენი ეროვნული კულტურა და ამით განსხვავდება ქართული ეკლესია სხვა ეკლესიებისგან. სხვა შემთხვევაში ეს არის ტერიტორიული სხვაობა, ამასთან ერთად სხვა შემთხვევაში ჩვენ წამსი ძირითადი დოგმატიკა ყველას ერთი გვაქვს ყველა მართლმადიდებლს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ქართველმა შეინარჩუნოს თავისი ტრადიცია ამ თვალსაზრისით, არ იყოს არევა იმაში, რაც წინა 10 წლეულებში ჰქონდა ჩვენ სიონური გალობა იყო, რომელიც ძალიან მსგავსი იყო რუსული. ხშირად ისმოდა რუსული ჰანგი, მაგრამ ტექსტი ქართული ჰქონდა. ეს იმდენად ბუნებრივი ორგანიზმია ქართული ჰანგი და ტექსტი ერთობლივად. რომ აი ამის გახლეჩი ოჯახზე ემზავს ხდება, იმიტომ რომ მუსიკალური სვლების დროს მუსიკა ითვალისწინებს ტექსტუალურ ნაწილსაც. ამის თანხმობა აუცილებელია. მე იმას დავამატებდი, რომ მე პირადად ქართულ გალობაში ვხედავ ქართველი ადამიანის დამოკიდებულებას შემოქმედისად. აი ეს არის გამორჩეული. როგორი ახმა ქონდა საუკუნეების განმავლობაში და ეს ხომ არ არის 1 და 2 საუკუნე, ხო? ეს არის მრავალი საუკუნის ისტორია. როგორ ხედავდა, ესე იგი, როგორ აღიქვალა, ხო? აი აქ უკვე შეიძლება მრავალი მიმართულებით საუბარი. აი ეს არის გამორჩეულობა ზუსტად ჩვენი, რომ აი ამ თვალსაზრისით შეგვიძლია ვილაპარაკოთ უკვე ქართველებზე ზოგადად რატომ ვართ ევროპელები ან არა ვართ ევროპელები ან ვინ ვართ საერთოდ აი აქ აი ამაში დევს ამის გასაღებად ეს ამიტომ ამ მნიშვნელოვანი რომ ეს შემინარჩუნოთ ისევე როგორც ენა ისევე როგორც იდენტობა ამის პრეზენტაცია იქნება სწორედ კი რა თქმა უნდა ძველი ტრადიციის შენარჩუნება მნიშვნელოვანია ერთი კითხვასაც კითხავთ მაგრამ დღეს თქვა თანამედროვე ეპოქაში რამდენად იწერება თქვა ახალი საგალობლები და აი კომპოზიტორები თუ ყავს ვინც თქვა მუშაობს ამ თემაზე და წარსულსაც ითვალისწინებს და რაღაც ახალი შეიძლება შეაქვს ეს ძალიან საინტერესო კითხვაა ცხადია იქნება ახალი საგალობლები მეიდან ჩვენ ყავს ახალი წმინდანები დათო მახსენა ბები კარბელაშვილების წმინდანად შეირაცხენ ჩვენ საგალობელს აქვს 8 ხმათა სისტემა ანუ ეს არის პროფესიული მაღალ პროფესიული მუსიკა მას აქვს თავისი სისტემა ამ სისტემაში ხდება თავისი ფორმულები მოდუსები მუხლები ასე შემდეგ როდესაც უკვე ჰანგი ანუ ჰანგი სანამ გაჩნდება მანამდე იქნება ტექსტი ან წმინდანთან დაკავშირებით რომ ან კონკრეტულ დღესთან დაკავშირებით რაც უნდა მოხდეს რაც უნდა ვიგალობოთ იმას აუცილებლად ერთვის ტექსტი ამიტომ ტექსტის ანუ ჰიმნის გაჩენის შემდეგ ხდება აი ამ ტექსტის მორგება ფორმულები ამას ადრე მეხელის პროფესია ერქვა ანუ ხმაზე გაწყობის პროფესია იყო და ეს ცალკე კიდე პროფესია იყო რეგენტის და ლოტბარის მიღმა ანუ ეს დღესაც არსებობს ხადია და როდესაც იქნება ახალი როდესაც შეიძენ ჩვენი ეკლესია ახალ წმინდანს ჩდება იქ შესაბამისი ტექსტი მინდა მამა გაბრიელის მიმართ თუ გარბელაშვილების თუ ასე შემდეგ რომელიც ბოლო პერიოდში ბევრი წმინდანი შეემატა ჩვენს ეკლესიას და შემდეგ ხდება მისი ჰანგზე გაწყობა და ცხადია ეს ჰანგზე გაწყობას თავის სპეციფიკას მოიცავს თუ რომელ დღეს უწევს რა პერიოდშია და შემდეგ თავისი გარკვეული ციკლის სისტემა აქვს ამას და ეს საგალობელი ფსალმუნის ტექსტზე სხვა კომპოზიტორი ქმნის ასევე გამორჩეულ მუსიკალურ ნიმუშებს ესეც არის. იგივე ხდება ხალხური შემთხვევაშიც, უნდა ითქვას, რომ აი იქნება თუ არა ახალი ხალხური სიმღერა ხშირად ისვის ხოლმე შეკითხვა და ცხადია იქნება. თუ ჩვენ ვიტყვით რომ თუ ასე ტურფა იყავი არის სადღაც 20-30 წლის სიმღერა, რომელიც ამჟამად ხომა იქნება. თუ ვიტყვით რომ დილა არის სალაჟვარდი სიმონიშვილი შექმნილია 70 წლის წინ ერთი საუკუნე 70 წელი ხალხური სიმღერისთვის შემოქმედების ნამდვილად არაფერი არ არის. იმდენი სიმღერა შეიძლება ესე ჩამ ფიროზ მახათელაშვილის ნუ გიყურს ხალხა. ძალიან ბევრი სიმღერა ესეთი რომელსაც ახალი ქვია. აი გუშინდელი შეიძლება დაერქვას ერთი საუკუნის სიმღერა ჩვენ შემთხვევაში. ძალიან ბევრი. ძალიან საინტერესო თემაა იქნება და არა ყოველ მეორე დღეს. საინტერესო თემაა და ცალკე გადაცემას იმსახურებს მე მგონი და იმედია როგორც იმასაშვილება კიდევ ერთხელ შეხვდებით და უკვე ამ თემაზე ვისაუბროთ. მაგრამ ჩვენი შეხვედრის მთავარი მიზეზი იყო ფორუმი რომელიც იმართება კლაიპედაში და სადაც შავნაბადა წარმოადგენს ქართულ არამატერიალურ კულტურულ ძეგლს, ქართულ ხალხურ სიმღერას. დიდი მადლობა სტუმრობისთვის.
ჩვენ კი დრო გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვნახოთ მსოფლიოში მომხდარი სიახლეები ხელოვნების და მეცნიერების სფეროდან. 6 ივლისს ჰამბურგში ყოველწლიური საქველმოქმედო მუსიკალური ღონისძიება Global Citizen Festival გაიმართა. Global Citizen Festival 2012 წელს დაარსდა. მისი მიზანი მსოფლიოს მასშტაბით განათლების ჯანდაცვის პროგრამების დაფინანსება და სხვადასხვა აქტივისტური თუ საქველმოქმედო ფონდების დახმარება. ფესტივალის ამჟამინდელი კრეატიული ხელმძღვანელი Coldplay-ის ვოკალისტი კრის მარტინია. წლევანდელ კონცერტზე მონაწილეობა მიიღო ათეულობით ცნობილმა მუსიკოსმა. საღამოზე ქართველი პიანისტი ხატია ბუნიათიშვილი იყო მიწვეული, რომელმაც კონცერტზე 2 კლასიკური ნაწარმოები შეასრულა. ჰიპ-ჰოპ შემსრულებელმა ჯეიზიმ ახალი ალბომი სახელწოდებით 444 გამოსცა. ალბომი ექსკლუზიურად ონლაინ პლატფორმა Tidal-ზე გამოვიდა. გამოსვლიდან 5 დღეში მუსიკალურმა კრებულმა გაყიდვების რეკორდი მოხსნა. ალბომი მილიონმა მომხმარებელმა შეიძინა. ამ შედეგით მუსიკალურმა მიმომხილველებმა კრებული წლის ერთ-ერთ წარმატებულ მუსიკალურ პროექტად დაასახელეს. მალე HBO ახალ სერიალს სახელწოდებით ოთახი 104 გამოუშვებს. ეს არის კომედიური ჟანრის სერიალი, რომელშიც მოქმედება ამერიკული იაფასიანის სასტუმროს ერთ-ერთ ნომერში ვითარდება. ყოველი სერიის სიუჟეტი ოთახის სტუმრების ისტორიაზეა აგებული. პირველი სეზონის პრემიერა მიმდინარე წლის 28 ივლისს შედგება და მაყურებელი სულ 12 სერიას იხილავს. კომპანია Tesla სამხრეთ ავსტრალიაში ლითიუმისა და იონის ბატარეების სადგურს ააშენებს. პროექტს Tesla იონის პროვაიდერ ფრანგულ კომპანიასა და ავსტრალიის მთავრობასთან თანამშრომლობით განახორციელებს. განახლებადი ენერგიის სადგური ელექტროენერგიით 50,000 სახლს უზრუნველყოფს. როგორც Tesla-ს დამფუძნებელმა ილონ მასკმა Twitter-ზე განაცხადა, ეს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მაღალტექნოლოგიური სადგური იქნება. გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო იმნაიშვილმა მოამზადა სიუჟეტი საქართველოში მონუმენტური მხატვრობის ისტორიის შესახებ. მან რამდენიმე მაგალითი მოიყვანა, ერთი რომელიც მდებარეობს რუსთაველის თეატრის ქვედა ფოიეში და მეორე ეროვნული ბიბლიოთეკის პირველი კორპუსის ჭერის მაგალითი. სტუდიაში გვეწვევა ხელოვნების ისტორიის დოქტორი ქალბატონი ნანა ყიფიანი და ვისაუბრებთ კიდევ ერთი სივრცის შესახებ, რომელიც რამდენად რუსთაველზე ოფიცერთა სასახლის სარდაფში მდებარეობს. მოგზანდით. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გამარჯობა. მადლობა, რომ დავზანდით. მოდით ნახოთ ნინოს სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი სტუდიაში. აქედან ჩამოდიოდნენ კიბეებით და პირველი რაც ხდებოდა ეს იყო გუდიაშვილის სტეპკოს დუქანი, რომელიც თავისი კომპოზიციითაც პირდაპირ გიბეძგებდა ამ მიმართულებას გაძლევდა კიბეების ჩამოსასვლელად. ჩამოდიხარ კიმერიონში ხო და თითქოს ხდება მარჯვენა მხარეს თბილისი, ის ძველი თბილისი შემოდის შენთან ერთად თითქოს და გახსენებს რომ შენ აისტორთ ამ პერიოდის თბილისში ხარ. ეს მე-20 საუკუნის დასაწყისის თბილისია, როცა ძველ ისტორიულ ქალაქში მოდერნისტული კულტურა შემოდის. მასთან ერთად კი მკვიდრდება ევროპაში გავრცელებული არტისტული კაფეების ტრადიციაც. დღეს ევროპის ამ კაფეების უმეტესი მათგანის ინტერიერი დაკარგულია, თუმცა ჩვენამდე მოაღწია ქიმერიონმა, არტისტულმა კაფემ, რომელიც დღევანდელი რუსთაველის თეატრის შენობაში 1919 წელს გაიხსნა. ქიმერიონი 1919 წელს, როგორც თქვით, უკვე იხსნება ცისფერყანწელების ინიციატივით. ისინი ამბობდნენ, რომ უდოდათ ქონოდათ ქართველი პოეტებისთვის ბინა და სწორედ აქ მაშინდელი არტისტული საზოგადოების შენობაში მათ დაეთმოთ ეს სივრცე და აქ იხსნება სწორედ ეს ქიმერიონი. სახელი აიღეს ვალერიან გაფრინაშვილის ლექსიდან. ქიმერიონი ინიციატორები იყვნენ წინცაძე და პავლოიაშვილი და მათივე ინიციატივით გადაწყდა, რომ ეს კედლები მოხატული იყო. სწორედ ამ დროს საქართველოში იმყოფებოდა სერგეი სუდეიკინი, მხატვარი, რომელსაც პეტერბურგში არტისტული კაფეების გაფორმების დიდი გამოცდილება ჰქონდა.
ამიტომ სუდეიკინი ქიმერიონის მოსახატად მოიწვიეს. მხატვრობის ძირითადი ნაწილიც სწორედ მას ეკუთვნის. შემოდივართ ამ მთავარ დარბაზში, ხო, ამ სივრცეში, სადაც სუდეიკინის სამყარო აქ თავიდან ბოლომდე ტიპიური პერსონაჟები არიან კაბალის თავიანთი ჩაცმულობით, მიმოხითაც, მანერებით, ცოტა ისეთი უცნაური ნატურმორტებია, ასევე აი კაბარეტული აქსესუარებით, ხო, ნიღბებით, კამათლებით, ბანკოთი, ყვავილებით, ჩიტებით, ეს სუდეიკინის იკონოგრაფია მთლიანად. ცხოვრების თეატრალიზების იდეის განხორციელებას ცდილობს ამ სივრცეში. ანუ ეს არის იდეა, რომ ესე იგი რეალობა ცხოვრება უნდა დაემსგავსოს ხელოვნებას. თუ კი ცხოვრება გარდაიქმნება ხელოვნების კანონებით, მაშინ ადამიანიც ამ სამყაროში ბედნიერი იქნება. განსხვავებული იდეები გაატარეს თავიანთ კომპოზიციებში ლადო გუდიაშვილმა და დავით კაკაბაძემ. მათი მოხატული კედლები სივრცის არქიტექტურული სტრუქტურის საკვანძო წერტილებია და როგორც ვიზუალურ, ასევე შინაარსობრივ დღეს კრავენ. ანუ ყველას თავის თემა ხო შემოაქვს, ის რა თემაც მისთვის არ მნიშვნელოვანი, ანუ რაც მათთვის ჟანრულ თემატურად არის საინტერესო. და ამავე დროს ისინი უჩვენებენ თავიანთ დამოკიდებულებას ამ სივრცის მიმართ. რითი არის მათთვის თქვა თბილისის არტისტული კაფე მათთვის მნიშვნელოვანი, ხო? როგორღაც ხდება, რომ მაინც ეს სამი ხელოვანი, ეს სამი ინდივიდუალობა, ხო? სამი ინდივიდუალური თემა, ხელწერა რაღაც შემთხვევაში ერთიანდება ერთ სისტემა და აი ამ შემთხვევაში უკვე რაღაცნაირად აი ეს სისტემა უკვე ხდება ამსახველი აი თბილისის რეალობის, რაც მაშინ არის. მონუმენტური მხატვრობა ხელოვნების ერთ-ერთი უძველესი დარგია, რომელიც საქართველოში სათავეს მე-19 საუკუნიდან იღებს და ძირითადად საეკლესიო ხელოვნებას უკავშირდება. არასაკულტო ნაგებობების კედლების მოხატვის ტრადიცია კი საქართველოში მე-19 საუკუნიდან შემოდის. ყველაზე მნიშვნელოვანი ნიმუშები მე-20 საუკუნის დასაწყისში იქმნება. სწორედ ამ ეტაპს მიეკუთვნება ეროვნული ბიბლიოთეკის პირველი კორპუსის ჭერის მოხატულობაც. მოხატულობა პოლონელ მხატვარ ჰენრი ხრინევსკის ეკუთვნის. სწორედ მისი და არქიტექტორ ანატოლი კალგინის პროექტი იქნა არჩეული მაშინდელი სათავადაზნაურო ბანკის ასაშენებლად გამოცხადებულ კონკურსში. მასში მითითებული იყო, რომ ნაგებობა ქართული სტილის უნდა ყოფილიყო, რაც ხრინევსკის ჭერის მოხატულობაშიც აისახა. ეს მხატვარი გახლდათ გამორჩეული მხატვარი და არა მხოლოდ იმიტომ, რომ ის საქართველოს მეგობარი იყო, არამედ მსოფლიო თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ავტორი. დარბაზის უმეტესობა, გულისხმობამ შემთხვევაში აი ამ შემოსასვლელს არის სწორედ მისი გრავიურებით შესრულებული, მხოლოდ ნაწილი არის სხვა პერიოდის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან აქტიურად ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი შემორჩენილი იყოს ერთი მხრივ და მეორე მხრივ მოხდეს მისი განახლება, რესტავრაცია. რესტავრაცია პოლონური მხარის დახმარებით განხორციელდება. ეროვნულ ბიბლიოთეკასა და ვარშავის სამხატვრო აკადემიას შორის მემორანდუმი უკვე გაფორმდა. სარესტავრაციო სამუშაოები ქართველი და პოლონელი სპეციალისტების მიერ რამდენიმე თვეში დაიწყება. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასეთი ადგილი არის ოფიცერთა სახლის სარდაფი, რომელზეც უნდა ვისაუბროთ ჩვენ, თუმცა მანამდე სანამ კონკრეტულად ოფიცერთა სახლის სარდაფზე ვისაუბრებდეთ, ქალბატონ ნანა, საინტერესოა აი ამ ეპოქაზე და პერიოდზე, რომ მაყურებელს უფრო მეტი ინფორმაცია მიცეთ, როდესაც თბილისში გააჩნდა არტისტული კაფეები და რას მოიცა, როგორ შემოვიდა, ეს არ იყო, ხო, ესეთი თბილისური ტრადიცია და ქართული ტრადიცია არ იყო, ესეთი ევროპული გავლენა იყო და მაშინ როგორ მოხდა აი ამ არტისტების გაერთიანებები, ასე ვთქვათ, და რა ხდებოდა მაშინ იქ? არტისტული კაფეები თბილისში კონკრეტულად ჩნდება სადღაც 1916-17 წლებში. არის ძალიან ბევრი კაფეები, ეს არის მაგალითად ლურჯი გომბეშო, ჭიქა ჩაი, ინტერნაციონალი,
ნუგეში და ასე შემდეგ. მაგრამ ის რომ ტრადიცია არ ყოფილა ამ არტისტული კაფეების ასე პირდაპირ რასაკვირველი არ ყოფილა. მაგრამ საქართველოში და ზოგადად საქართველოში იყო ეს დუქნების ტრადიცია, რომლებიც მაშინაც კი როცა ეს არტისტული კაფეები ფუნქციონირებდნენ, ვიცით რომ ხო პარალელურად ძალიან აქტიურად მუშაობდა. სწორედ მანდი იყო, როდესაც 1913 წელს ლედანიძემ და ძმებმა დანევიჩებმა ფიროს მანაშვილი აღმოაჩინეს, ხო, ერთ-ერთ დუქანში ვარიაგი. ეს იყო სადგურის ქუჩაზე. ასევე ეს ტრადიცია იყო და ამ დუქნების ტრადიცია, ეს დუქნები საკმარისად არტისტულები იყვნენ. ანუ ეს არ იყო მხოლოდ რაღაც საჭმელ-სასმელად შესული ადამიანები, არამედ ეს იყო რაღაცა გარკვეული თითქოს სცენარებიც კი იწერებოდა ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს გამოცდილება არსებობდა, ეს ტრადიცია გაგრძელდა უკვე პროფესიონალი მხატვრების მიერ. თან მით უმეტეს, რომ ეს საერთოდ ევროპული და რუსული გამოცდილება უკვე არსებობდა. და მე პრინციპში ყოველთვის ვფიქრობ ხოლმე რომ ალბათ ეს არის ეპოქა რომელსაც სწორედ აი ესევე უნდა დაერქვას არტისტული კაფეების ეპოქა, იმიტომ რომ მაშინ გალერეათა სისტემა არ არსებობდა. აი ეს გამოცდილება რაც პარიზში იყო მაგალითად რომ აი დამოუკიდებელთა სალონი და ასე შემდეგ და ნუ თქვა მაგ პერიოდში უკვე როზენბერგის გალერეა ცნობილი, სადაც ავანგარდისტები ეფინებიან, აი ესეთი რამ არსებობდა. ჩვენთან ცოტა მოგვიანებით ხდება, როდესაც თქვა აი სამხედრო მუზეუმი გადაკეთდება ეროვნულ გალერეად დიმიტრი შევარდნაძის წყალობით და ერთადერთი ადგილი იყო აი სწორედ ეს არტისტული კაფეები. ძალიან ბევრი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი აქედან იყო 3 და მე უკვე მოგვიანებით 1919-ში დაემატა მეოთხე ეს ქიმერიონი, მაგრამ მანამდე იყო ფარშევანგის კუდი, იყო არგონავტების ნავი და ფანტასტიკური სამიკიტნო. 3-ვე იყო იმ მხრივ მნიშვნელოვანი, რომ აკრებდებოდა ფაქტობრივად ავანგარდული ენა. და აქ იკრიბებოდნენ ყველა ტიპის, ყველა მიმართულების არტისტები და არა მარტო არტისტები, პოეტები, მხატვრები, ნუ ყველანი ჟურნალისტებიც, კრიტიკოსებიც, თეატრალებიც და ასე შემდეგ. და საინტერესო არის, რომ მაგალითად ლივშიცის წიგნს კითხულობდი ამას წინათ, რომელიც იგონებს პეტერბურგის სიტუაციას და იქ აღწერს, რომ იქაც იყო, თქვათ, ანალოგიური არტისტული კაფეები, რომლებიც იყვნენ რაღაც გარკვეული დაპირისპირება არსებობდა პეტერბურგის საზოგადოებასა და აი ამ ვიწრო ავანგარდისტების ჯგუფს შორის. თბილისში მოხდა ისეთი საინტერესო რამ, მაგალითად რობაქიძე უკვე თავის თავად წერს, რომ აი ფანტასტიკურ სამიკიტნოში, სადაც ძალიან პატარა ტერიტორია იყო, სადღაცა 15 კაცზე მეტი, შეიძლება ვერც დატეულიყო, 50-100 კაცი რაღაცნაირად შედიოდა შიგნით, რომ მოესმინა აი ლექციისთვის, რომელსაც ძმების დანევიჩები, იური დეგენი, პოეტი, დავით კაკაბაძე და ასე შემდეგ კითხულობდნენ. ანუ თბილისი იყო ფაქტობრივად ჩართული მთელს აი ამ ავანგარდულ ცხოვრებაში. ეს არის ძალიან უცნაური რამ. ნუ ხა თბილისი არ იყო მაშინ ძალიან დიდი ქალაქი, მე მგონი აღწერით რა სადღაც 100,000-მდე მოსახლე იყო, მაგრამ აი ეს სოციალური გათიშულობა, ეს უინტერესობა, თქვა მხატვრული ცხოვრებისადმი არ არსებობდა და ეს არის მისი, ესე ვთქვათ, ესეთი უნიკალური თვისება. ამიტომაც ეს კაფეები იყვნენ, არა ვთქვათ, ძალიან ესეთი პროფესიულად დატვირთულები, არამედ მთელი საზოგადოება იქ საზრუნვის სივრცეები ასე. კი, საზოგადოებრივი ევროპული გამოსწორებული, ევროპული ცოდნას მოწყურებული ხალხი, ხო? ხო, და ეს ცოდნა უკვე არსებობდა. იცით რა, 1918 წელს უნივერსიტეტი არსებობდა და უნივერსიტეტს არსებს, არა ვთქვათ, ხანდაზმული ადამიანები, ყველაზე უფრო ხნიერი უნივერსიტეტის დამაარსებლებში იყვნენ ივანე ჯავახიშვილი და ექვსიმეთ აყაიშვილი. დანარჩენები იყვნენ უცხოეთიდან ჩამოსული სრულად ახალგაზრდა მეცნიერები, დაახლოებით 28-33-14 წლამდე. აი წარმოგიდგენიათ, ვთქვათ, აი ეხლა დღევანდელ დღეს რო გადმოვიდეთ, რომ აი ასეთი ამწლოვანების ადამიანებმა შექმნან აი ესეთი დაწესებულება უნივერსიტეტი, სახელმწიფო უნივერსიტეტი, ხო? მოხატულობა ვნახეთ, ხო? საინტერესოა, რომ ამ ეპოქაში იყო მხატვართა გაერთიანებები, საკმაოდ ბევრი იქ რაღაც მაილიკობი. გაერთიანებები იყო, ხო? ფუტურისტთა სინდიკატი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. პოეტების ცეხი და აი მხატვრობის თვალსაზრისით, თქვა, რა ახალი ტენდენციები, თქვა, ჩვენ ხედავთ, თქვა, რა არქიტექტურაში რა პროცესები მიდიოდა ამ პერიოდში, აი რა ხდებოდა მხატვრობაში, თქვა, აი რა სიახლე შემოდიოდა, თქვა, აქ ტრადიციას როგორ ერგებოდა, ვინ იყვნენ, თქვა, ის ადამიანები, ვინც ქმნიდნენ ახალ ფორმებს. აი ძირითადი ფიგურები, რომლებიც აი ამ 1910-იან წლებში იყვნენ, ესენი არიან
პირველ რიგში დავით კაკაბაძე და ძმების დანევიჩები. ანუ ესენი არიან და ლადო გუდიაშვილი. ანუ ესენი არიან ის წამყვანი ფიგურები, რომლებმაც ძალიან ბევრი რამე განსაზღვრეს თანამედროვე ხელოვნების ენის მეტყველების შეცვლაში. და ეს ენის და მეტყველების შეცვლა დავით კაკაბაძე წერს საინტერესოდ, რომ მთავარი რამ გაანთავისუფლა ენა. თქვათ აი იმ რეალიზმისაგან, რომელიც თქვათ მე-19 საუკუნეში ფუძნდება, ეს იყო, როდესაც არის ის, რომ ხელოვნებამ ავტონომიურობა შეიძინა. ანუ თვით გამოხატვა. მხატვარი უკვე თვით გამოხატვის ხატვას მიმართავს და ეს ანთავისუფლებს მას ენობრივი თვალსაზრისითაც. გარდა ამისა, მაშინ საზღვრები დახურული არ იყო, ეს იყო რაღაც მუდმივი ურთიერთობა რუსეთთან, მუდმივი ურთიერთობა დასავლეთთან. ამდენად ეს ენა თანამედროვე ავანგარდული ენა თავისთავად შემოდიოდა. მაგალითად სიტყვა დადა, როგორც ესეთი და დადაიზმი მიმართულება პირველად გაიგეს, რომ არსებობს 1919 წელს ლადო გუდიაშვილის წერილიდან, რომელიც პარიზიდან გამოგზავნა უკაცრავად 20 წელს. მაგრამ აი ეს დადაისტური ტენდენციები უკვე სრულიად აშკარად არის, თქვათ ილიას დანევიჩის შემოქმედებაში, ხო, პოეზიაში. ხანდახან აი პრედადაის, პროტოდადაისაც ეძახიან ხოლმე, იმიტომ რომ მან რაღაცა თითქოს წინასწარ 1913 წელს. საერთოდ მოსაზღვრულია, რომ მოდერნიზმი ავანგარდი სადღაც 1915 წელს იქმნება, მაგრამ ესე არ არის. ალბათ უნდა ვიფიქროთ, რომ ადრე დაიწყო. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ პატარა ილიას დანევიჩი, რომელიც ჯერ კიდევ გიმნაზიაში სწავლობს, მარინეტისთან აქვს მოწერა. ანუ ესე იგი მასში უკვე არის, ანუ საქართველოში უკვე არის ის ტენდენცია, რომ აქ მოდერნიზმი და ავანგარდი საყვავება მოხდეს. და ეს ავანგარდის კერა იყო სწორედ როგორც ვახსენეთ ჩვენ ხო, ნიკოლსკაია წერს მაგალითად, რომ ეს არის მესამე ცენტრი და არა მარტო ნიკოლსკაია, არამედ თვითონ კრუჩონიხიც, რომელიც აქ იყო ჩამოსული და აქ მუშაობდა კარგ ხანს წერენ წევთან ერთად და დანევიჩთან ერთად, რომელმაც ეს ფანტასტიკურ სამეკითხოში მუდმივად კითხულობდნენ ლექციებს, ის წერს, რომ თბილისი არის კულტურის და ხელოვნების მოდერნისტული და ავანგარდული ხელოვნების მესამე ცენტრი. არგონავტების ნავი არგონავტების ნავის. ყურადღებთ, იმიტომ რომ ჩვენ თქვით, რომ ოფიცერთა სახლის სარდაფში 2015 წელი იყო თვალსაჩინო, როდესაც თქვენ იყავით საჯარო განცხადება მაგალითად იქ არსებული მძიმე მდგომარეობის შესახებ. მაყურებელს შევახსენოთ, მოდი იქნებ არახსოვს, თქვათ რა სივრცეზეა ლაპარაკი, ვისი ნახატები კედლებზე შემორჩენილი ჯერ კიდევ. ეს არის მხოლოდ დარჩენილი კირილის დანევიჩის ფრესკა, კედლის მოხატულობა. ნაწილი. ისიც ნაწილი მხოლოდ 19 კვადრატული მეტრია. მოხდა ისე, რომ 90-იანი წლების ბოლოს ეს აღმოაჩინა რესტავრატორმა ამირან გოგლიძემ. დანარჩენის გახსნა ვერ მოასწრეს, ამბობენ რომ მთელი სივრცე იყო მოხატული სხვადასხვა მხატვრების მიერ, ჩამოხსნა ვერ საბჭოთა დროს შეთეთრდა. ამიტომ ჩამოხსნა დანარჩენი შეთეთრების ვერ მოასწრეს და პირდაპირ წერაქვით ჩამოთვალეს მთელი კედლები. ამდენ ჩვენ არ ვიცით იქ რა ხდებოდა. უბრალოდ გადმოცემით ვიცით, რომ იქ იყო შესაძლებელია იყო ლადო გუდიაშვილის ბაჟბეკ მელიკოვის მხატვრობა. აი ეს გადარჩა სწორედ იმის გამო, რომ პატარა მონაკვეთი გასუფთავდა. მაგრამ იმის მერე ეს არა მარტო 2015 წელს, არამედ ეს გრძელდება დაახლოებით, არ ვიცი 15 წელია უკვე, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამაზე ბრძოლა. ჩვენ დოკომომასაც დაუკავშირდით საერთაშორისო ორგანიზაციას და გეთის ფონდსაც, მაგრამ მათ უარი თქვეს დახმარებაზე, რამდენადაც ეს იყო პრივატიზირებული სივრცე, ძეგლი, მაგრამ პრივატიზირებული სივრცე და ისინი კერძო საკუთრება და ისინი კერძო საკუთრების რესტავრაციაში მონაწილეობას არ მიიღებდნენ. ანუ მათი პოლიტიკა არის ესეთი, რომ საზოგადოებრივი უნდა იყოს სივრცე და ადამიანებისთვის ხელმისაწვდომი, რომ იქ შეხვიდე და დაათვალიერო. თუმცა 2015 წელს უბრალოდ ძეგლთა დაცვის სააგენტო საკმაოდ აქტიურად ჩაერთო და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი მხრით ჩაერთო. ძალიან დაგვეხმარა იმაში, რომ ძველ მეპატრონესთან მოლაპარაკებები ყოფილიყო და კვლევაც ჩატარდა უკვე, ანალიზები გაკეთდა, საღებავების მდგომარეობის ნესტი გაიზომა რა დონეზეა, აღმოაჩინეთ სად გადის ეს წყლის კანალიზაციის მინერები არის მოშლილი. და უკვე ყველაფერი დაგეგმილი იყო იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გაგვეკეთებია, მაგრამ როგორც ჩაძველა მესაკუთრემ თავის თავზე ვერ აიღო თუნდაც ფინანსური ალბათ
თვალსაზრისით და გაყიდა. ამჯერად ის არის ერისიონის ხელში და სიტუაცია ისევ დამძიმდა. ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ერისიონს თვითონ აქვს ურთიერთობა მემკვიდრეობასთან. და ამ შენობის რესტავრაცია მოხდა ფასადის. ფასადის მაგრამ რესტავრაცია. ხო, აი ეს მთავარი ადგილი, ასე ვთქვათ, შიდა ადგილი არის ისევ ისევ გაჩერებულია. თუმცა წინასწარი სამუშაოები ყველაფერს ჩატარებული. ანუ ჩვენ უკვე ზუსტად ვიცით რა უნდა გაკეთდეს. რა უნდა მოხდეს ალბათ საკონვერსო. ხო, და იცით უბრალოდ ის არის უცნაური, რომ ახლა მე რომ მაგალითად მივიდე და თვითნებურად იქ რაღაც დავაზიანო, ალბათ დამიჭერენ და დამაკავებენ და ალბათ ჯარიმას გადამახტევინებენ, მაგრამ ნუ ძეგლის მეპატრონე თვითონ აფუჭებს ძეგლს, მაგრამ რა ვიცი, იქ რაღაც კანონმდებლობით ვერ ხერხდება, რომ რაღაც რეალური პასუხი. რეალურად კანონმდებლობის ხარვეს ეწირება, ხო, ეგრე გამოდის, ხო? რაღაც არის შესაძლებელი იურიდიული. ეს არის მთავარი ხარვეზი, რომ როდესაც ვერ მოსთხოვ კატეგორიულად და რაღაც ესეთ რადიკალურ ზომებს ვერ მიიღებ მეპატრონის წინააღმდეგ, მაგრამ ნუ თუმცა იმედია რომ გადაწყდება თქვათ კანონის გარეშეც მეპატრონები წამოყვნენ. ალბათ რა, არ ვიცი. უნდა მოხდეს ამ საკითხის აქტუალიზაცია. არა, და მინდა კიდევ ერთი რამე დავამატო, რომ პროფესიონალების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენთან არის საკმარისად დიდი რაოდენობა პროფესიონალებისა, რომლებიც სწავლობენ მოდერნიზმს და ავანგარდს და კარგი იქნება რომ ისინი არა მარტო ფურცელზე დაიტანენ თავიანთ ცოდნას, არამედ ცოტა გააქტიურდებიან და დაიცავენ იმ მემკვიდრეობას, რომელსაც ისინი სწავლობენ. დიდი მადლობა. რომელიც აქვია ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა და ჩვენ დროა გადავიდეთ ჩვენი გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვნახოთ აფიშა. დღეს 7 ივლისს 7 საათზე ღვინის ქარხანა ნომერ 1-ში მხატვარ ლევან ხარანაულის პერსონალური გამოფენა გაიხსნება. გამოფენა 21 ივლისს დაიხურება. 7 და 8 ივლისს 7 საათზე ახმეტელის თეატრში პრემიერაა. თეატრის სცენაზე სპექტაკლი თოლია იქნება წარმოდგენილი. სპექტაკლი ანტონ ჩეხოვისა და ბორის აკუნინის მიხედვით ბელორუსელმა რეჟისორმა მინსკის თანამედროვე სამხატვრო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა ვლადიმერ უშაკოვმა ახმეტელის თეატრის მსახიობებთან ერთად განახორციელა. 8 ივლისს საღამოს 9 საათზე თბილისში ჯავახიშვილის ქუჩის 37 ნომერში პროექტ თბილისური ეზოს ფარგლებში მორიგის სახელოვნებო საღამო გაიმართება. 9 ივლისს პანკისში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს საგანმანათლებლო პროგრამა მეწარმეობის რეგიონული სკოლის ფარგლებში კრეათონი გაიმართება. სტუდიის Facebook გვერდზე თქვენ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ეხილოთ უკვე ეთერში გასული მასალა. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. ანსამბლი შავნაბადა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის საერთაშორისო ფორუმზე სტუმრად სტუდიაში ანსამბლ შავნაბადას ხელმძღვანელი დათო ცინცაძე. მონუმენტური მხატვრობა ნინო იმნაიშვილის სიუჟეტი სტუმრად სტუდიაში ხელოვნების ისტორიის დოქტორი ნანა ყიფიანი. სახელოვნებო ორგანიზაცია აპექსარტის ლექციები თემაზე პიროვნება და სოციუმი სტუმრად სტუდიაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი თამარ ცოფურაშვილი და თანამედროვე ხელოვნების კურატორი მაგდა გურული. როგორც ანონსიდან შეიტყვეთ, სწორედ ახლა ჩვენ ვისაუბრებთ აპექსარტის ლექციების, ასე ვთქვათ, სერიაზე. პირველი მათგანი გაიმართება ხვალ 5 საათზე, რომელიც მიეძღვნება თემას პიროვნება და სოციუმი, ხოლო შემდეგი ლექცია დაგეგმილია 15 ივლისს პირველი ქართული კოსმოსური ობიექტის რეფლექტორის შესახებ. ამ თემებს მიმოვიხილავთ ახლა ჩვენც სტუდიის პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა, უფრო მოკლედ. ჩვენი სტუმრები არიან მაგდა გურული, თანამედროვე ხელოვნების კურატორი და თამარ ცოფურაშვილი, ფილოსოფოსი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. მოგესალმებით. მადლობა რომ გსტუმრობთ და მაგდა დავიწყოთ საუბარი იმ საერთაშორისო პროექტზე, რომლის ფარგლებშიც შედის ეს ლექციების ციკლი და რამდენიმე თვეა ეს პროექტი მიმდინარეობს. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, გულისხმობ არალეგალური კოსმონავტიკა, დიახ, და შემდეგ როგორ უკავშირდება ეს ლექციები სწორედ აი ამ მთავარ ღერძს. ჯერ სანამ დავიწყებდი ამაზე საუბარს, რო არ დამავიწყეს, მინდა ვთქვა ის, რომ ვიცი რა თქვენი გადაცემა იმ კვირიდან უკვე აღარ იქნება და მინდა რომ მადლობა გითხრათ იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად იყავით.
ძალიან დასაწყვეტია და რა ვიცი, ალბათ ძალიან დიდი წვლილი შეიტანეთ თანამედროვე ხელოვნების ხილვადობაში საზოგადოებისთვის, ასე რომ დიდი მადლობა დასაწყვეტია და დიდი მადლობა. მაგრამ მაინც კარგია რომ ეს მოვახერხეთ. ნუ რასაკვირველია. ეხლა რაც შეეხება ჩვენ გამოფენას, ეს გამოფენა არალეგალური კოსმონავტიკა, ეს არის ნიუ-იორკული ორგანიზაციის Apex Artis გამარჯვებული პროექტი, ძალიან მოკლედ გეტყვით, ისინი 2 წელიწადში ერთხელ თუ წელიწადში ერთხელ აცხადებენ ესეთ კონკურსს, საიდანაც მთელი მსოფლიოდან შეუძლიათ გაკეთდეს, 500 სიტყვიანი ტექსტი უნდა შეიტანო და შემდეგ ამას ამოწმებს დედამიწის გარშემო 200 ადამიანი და ეს ტექსტი არის ანონიმური იმათთვის, ანუ იქ გვარები და სახელები არ წერია. და ჩვენ 400 აპლიკაციიდან გავედით მეორე ადგილას, 4 პროექტი გავიდა და ის ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ძალიან პრესტიჟული ორგანიზაცია და ძალიან ცნობილი და როდესაც ეს ავიღეთ მოკლედ ეს მეორე ადგილი, მე მახსოვს ხალხი წერილს წერდა, იმიტომ იქ დადეს თავიანთ საიტზე, რომ Apex Artis ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ეხლა ვინა ვართ აი ამ პროექტში? თვითონ არალეგალური კოსმონავტიკა, ეს არის სათაურის ზურა ჯიშკარიანის 2008 წლის სტატიის, რომელიც პრინციპში ეხება კოლაფსის შემდგომ სიტუაციას, თაობებს და უფრო ასე ვთქვათ, შორსაც მიდის და იქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ კოსმოსი, ანუ იდეა არის ის, რომ დღესდღეობით ვთქვათ, კოსმოსის კვლევა არის პრეროგატივა მხოლოდ მდიდარი კორპორაციების და სახელმწიფოების და რატო არ შეგვიძლია ჩვენ მაგალითად ჩვენ უკანა ეზოში ავაშენოთ რაღაც საფრენი ობიექტი და შემდეგ აქ საუბარი არ არის ხა გასაგებია რომ ჩვენ ამისი აშენების ფული არ აქვს, მაგრამ ამაზე საუბარი უკვე და აი ამაზე ფიქრი ეს უკვე არის გარკვეულწილად აი ამ კოსმოსის და ნუ მოკეთ ძალიან საინტერესო სტატია. ჩვენ პროექტის ასე ვთქვათ ორგანიზატორები, კურატორები ვართ მე და მარიამ ნატროშვილი და ჩვენ გადაწყვიტეთ რომ აგვეღოს არალეგალური კოსმონავტიკა როგორც ბაზისი ამ კონცეფციის, რასაკვირველია შევინარჩუნეთ ის რაც ზურას ქონდა იქ ჩადებული, ზურა მონაწილეობდა კიდევაც როგორც მხატვარი და იქ შევიტანეთ ისეთი ასპექტები, როგორიც იყო მაგალითად აი რა უნარები უნდა ქონდეს ადამიანს გადარჩენისთვის, რომ არსებული სისტემა რომელიც დღეს არსებობს, ესეც დაინგრეს, იმიტომ ჩვენ ვართ უკვე მოწმე ხო, აი ამ ერთი დანგრევის 90 წლებში, 92-ში მგონი, ეს ოფიციალურად და იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცი მაშინ ვიყავით მზად, არ ვიყავით მზად, ყოველ შემთხვევაში 25 წელი გავიდა თუ 27 იმის მერე და ჯერ კიდე მე მგონი მთლად არ ვიცი რაღაც მაინც ხერპლად გრძნობ მე პირადად თავს. იქ იყო აი ესეთი მოკეთ ორი კომპონენტისგან შედგებოდა ეს პროექტი. ერთი ეს არის საგამოფენო კომპონენტი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ და უკვე გაიხსნა 24 ივნისს საგურამოს კოსმოსურ ნაგებობათა ინსტიტუტში, რომელიც თავისთავად ძალიან საინტერესო შენობაა და სწორედ აქედან მოხდა აი ამ რეფლექტორის გაშვება. ეს არის ალბათ პირველი და უკანასკნელი ქართული კოსმოსური ობიექტი და ნუ ძალიან საინტერესოა, თუნდაც როგორც კულტურული მემკვიდრეობა უკვე. და მეორე ასპექტი აი ამ გამოფენის და აი ამ პროექტის არის ის, რომ აი ჩვენ ვფიქრობდით, აი ნუ თქვათ რა უნარებია საჭირო ადამიანისთვის, რომ გადარჩეს ხო კოლაფსის ნებისმიერ სიტუაციაში. ნუ გამოვყავით სამი მნიშვნელოვანი, ეს არის საჭმელი, ეს არის კომუნიკაცია და ეს არის თავდაცვა და ინფორმაცია. იმიტომ რომ თავდაცვა არ არის მარტო კუნთები და სწრაფი, იმიტომ რომ შენი ცოდნაც არის აბსოლუტურად ის მომენტი, რაც შენ დაგიცავს თუნდაც დეზინფორმაციისგან. ნუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ აი სამი ვორქშოპი დავამატეთ აი ამ გამოფენას და მე მინდა დავამატე ხვალინდელი ვორქშოპი ეს მეორეა. პირველი ჩვენ უკვე გქონდა წინა შაბათს, ეს ჩაატარა ნატა ფერაძემ, ეს იცით ნატა ფერაძე პარტიზანული მებაღეობა და ნატამ გვასწავლა როგორ გავაკეთოთ ეს თესლისგან აი მზესუმზირები ქონდა ბომბები და როგორ ვისროლო. ნუ მოკეთ ჩვენ ეს უკვე ვიცით. ხო და მეორე ხვალ იქნება მეორე ვორქშოპი, რომელსაც ლექციები იქნება თათა ცოფურაშვილის და გოჩა გოშაძის. თათა თვითონ ილაპარაკებს თავის ლექციაზე და აი ეს ასპექტი, ეს მეორე ვორქშოპი ზუსტად ეხება თავდაცვას იმ გაგებით, რომ ინფორმაცია და აი გოჩა გოშაძის ლექცია, რომელიც ფსიქოლოგია და ასევე ფილოსოფოსი, ეხება იმას, აი როგორ იქცე აი behavior მომენტებს ადამიანისას ექსტრემალურ სიტუაციებში და ვფიქრობ, ძალიან საინტერესო იქნება და მესამე არის სწორედ აი კომუნიკაციას რაც შეეხება, მესამე არის ლექცია აკადემიკოსი გუჯა მეძმარიაშვილი, არსებობს ესეთი ძალიან საინტერესო პიროვნება, რომელიც ბიოგრაფიას რო გადახედო, არის აი ჩვენი ქვეყნის თითქოს აი საბჭოთა კავშირიდან
დაწყებული მთელი ეს მოკეთ ყველაფერი ამ კაც გამოვლინია. და დაუბრუნდეთ ერთ-ერთი ავტორი. აი ამ 15 ივლისის ლექციას, მაგრამ მანამდე ვისაუბრეთ ხვალინდელ დღეზე და თამარის თემაზე. თემა არის საზოგადოება როგორც სისტემა, ესე ვთქვია, დავაანონსოთ თქვა. თავი მიმართულებები და რამე აქტუალურია თქვა ის თემატიკა, რასაც თქვენ დღეს საქართველოს. ხო, როგორც მაგდამ აღნიშნა, ასე ვთქვათ, ჩემი კონტრიბუცია, ასე ვთქვათ, ამ ღონისძიებაში არის უფრო თეორიული მიმართულებით, ცხადია ჩემი, ასე ვთქვათ, ვორქშოპის ფორმატში. ამ შემთხვევაში მე ვერ მოვახდენ საზოგადოების წინაშე პრეზენტირებას, მაგრამ ძირითადი მიზანი ლექციის იქნება ის თუ მიუთითოს რა არის ის ფაქტორები, რომლებიც საზოგადოების მდგრადობას განაპირობებს, როგორც ესეთი, როგორ ხორციელდება საზოგადოებაში იმ ძირითადი ბუნებითი უფლებების დაცვა და გარანტირება, რომლებიც ჩვენ თანხმდებით, რომ აუცილებელია და იმ თავითვე ბუნებითად, ესე ვთქვათ, ადამიანის ძირითად უფლებებს განეკუთვნება, არა? და შესაბამისად, როდესაც ხვდებით აი ისეთ მდგომარეობაში, როდესაც სისტემა შედის, ესე ვთქვათ, რაღაცა საზღვრით მოცემულობაში, როდესაც ფაქტობრივად ზღვარი პოლიტიკურ სისტემის არსებობასა და არარსებობას შორის იშლება, აქ ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ჩვენ როგორც ინდივიდებს რა მოცემულობა გვხდება და რა გამოწვევები ამავდროულად. ნუ პრინციპში ეს ცხადია, რაღაც აბსტრაქტული კონცეპტებია, თუმცა ამის მიღმა დგას ის კონკრეტული ინდივიდუალური გამოცდილებები, რომლებიც როგორც მაგდამ აღნიშნა 90-იანი წლებიდან ჩვენთვის, ყოველ შემთხვევაში ჩვენი თაობისთვის უცხო არ არის, როგორც ესეთი. და ცხადია, ამ შემთხვევაში შევეცდები მე პირადად უფრო რომ სწორედ თეორიული ასპექტები, ასე ვთქვათ, წარმოვაჩინო ამისი, არა მხოლოდ ქართული საზოგადოების, არამედ ზოგადად საზოგადოების როგორც ესეთი მაგალითი. აქვე ჩაიდეს რაღაც კონკრეტული შეტყობინებები, რომლებიც იქნება კავშირში სწორედ აი ამ გლობალურ თემასთან, ხო, რასაც მოიცავს მთლიანად ეს პროექტი. და ეს ცოტა აი ხა თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? აი როგორ შეიძლება ვთქვათ ეს გამოიყენოს იგივე მეუბნება ის უხეში სიტყვა მოხმარებელმა ვთქვა, ხალხ მოვა, ხო, საზოგადოება სწორედ რომელსაც თქვენ გადასცემთ უნდა სხვა. ხო, აი რა ფორმით შეიძლება ვთქვათ შემდეგ გადაიდანოს თავის ყოფაში. თითქოს ალბათ ეს ინფორმაცია უპირველეს ყოვლისა იქნება სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებისადმი მიმართული და შესაბამისად ჩვენ მე როგორც ინდივიდები, როგორც მოქალაქეები ამას უკვე კონკრეტულ სიტუაციაში ვიყენებთ. და ჩვენთვის როგორც პოსტტოტალიტარული და პოსტსაბჭოთა საზოგადოებისთვის ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის იმის გაცნობიერება, რომ ჩვენ თავად ვართ, ესე ვთქვათ, პოლიტიკური პროცესების და საზოგადოებრივი ცხოვრების მონაწილეები და არ გვაქვს იმის ფუფუნება, როგორც მოქალაქეებს, რომ ვიყოთ გულგრილი იმის მიმართ, რაც ჩვენს გარშემო ხდება. და ეს სამწუხაროდ და ეს რაღაცა გულგრილობა იმის მიმართ, რაც ჩვენს გარშემო ხდება, ინერციით მოგვსდევს აი ამ საბჭოთა წარსულიდან. მიუხედავად იმისა, დავუშვათ, მოვესწარით ამ საბჭოთა წარსულს თუ პოსტსაბჭოთა რეალობაში არიან ადამიანები დაბადებულები. ხო, ვისაც არ უცხოვრია, იმიტომ რომ ეს, ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი განწყობა, რომელიც აი ამ პოსტსაბჭოთა მოცემულობას და პოსტტოტალიტარულ მოცემულობას ახასიათებს, ახალი თაობისთვისაც იმანენტურია სამწუხაროდ და შესაბამისად ეს იქნება უპირველეს ყოვლისა თქვენ კითხვას რო დაუბრუნდეთ ინდივიდისთვის სწორედ საკუთარი სამოქალაქო უფლებების და საკუთარი თავის როგორც მოქალაქის გაცნობიერებისათვის. მოდრთული ამოცანა. სწორედ ამიტომ არის ძალიან პატარა წვლილია ხო ამ მე ჩემთვის საუბრის დასაწყისია. ხო, საუბრის დასაწყისია. იცით, ჩემთვის მაგალითად ყოველთვის რაღაც შტამბეჭ დავიყო, აი თუ ალბათ ყველას გახსოვთ რეი ბრედბერის წიგნი ხო, ფარენგეიტი 451 გრადუსი, როცა ხალხი საზოგადოება წვავს წიგნებს და არსებობენ პატარა ჯგუფები ადამიანებს, რომელსაც მნიშვნელოვანი ლიტერატურული ნაწარმი ახსოვთ ზეპირად, იმიტომ რომ სხვა მატარებელი უბრალოდ ისჯება და საშიშია, ხო? აი რა გჭება თქვა უცებ რო გაითიშოს Google search-ი მაგალითად, ხო? აი რაღაცები უცებ რო არ იყოს, ხო? აი მე მესმის რომ აი რა გჭება, აი რა გაქვს, ხო, როგორი იქნება მარტო ყოველდღიურობა არა, თქვა აი როგორ გააგრძელებ ცხოვრებას, თქვა თუ რაღაც ის გამოკიდე რამეს არ შეეწირე, არ ვიცი, რაღაც ეკოლოგიას ან რაღაცა ესეთ მომენტებს. მოკეთ, ეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო თემაა თავი, რაც რამდენად აქტუალურია და რამდენად უფრო აქტუალური ხდება. არის მე ვფიქრობ, იცი რატო სოფლიოში არა მარტო საქართველოსთვის, ეს სოფლიოში ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ ჩვენ ყველა უყურებთ ესეთ სურათს, რომ დედამიწის ერთ კუთხეში, ხო, ადამიანები უკვე ლაპარაკობენ და მუშაობენ მარსის კოლონიზაციისთვის და მეორე კუთხეში ადამიანებს არ აქვს საშუალება შევიდნენ ინტერნეტში და ქონდეთ მობილური ტელეფონი და სადღაც
რომელსაც შუაში ხალხი ერთმანეთს აფეთქებს, ხო? ანუ ეს არის ჩემთვის აი სრულიად დაუბალანსებელი პლანეტა, ესე რომ ვთქვათ, და ჩემთვის მაგალითად, ნუ არც ეხლა აქ უკვე აზიმოვზე შეიძლება ლაპარაკი, მაგრამ ჩემთვის სანამ ჩვენ ამ პლანეტაზე არ ვიქნებით დაბალანსებული და რაღაცა მშვიდობა, ჩვენ ვერაფერს იქ ვერ გავაკეთებთ. კი, შეიძლება ისე ვიღაც ის მდიდარიც, იმიტომ რომ აქ იმდენი დეტალია ფსიქოლოგიურიდან დაწყებული, დამთავრებული, ნუ არ ვიცი, იქ ჩვენი კულტურის გატანით დამთავრებული, ამაზე სხვა შორის ჩვენ აი ამ პროექტის ფარგლებში გამოვიშვით პატარა წიგნი, სადაც არის ძალიან საინტერესო ინტერვიუები, უცხოელთა ზურაჯიშკარიძის ინტერვიუები, სადაც არის ამაზე ლაპარაკით, რომ მე როგორ გავიტანთ ჩვენ კულტურას იქ. იმიტომ რომ ჩვენ აქედან რაღაც ხომ მიგვაქვს იქ თუ ჩვენ იქ მოვხდებით, ხო? ანუ რა უნდა რა ტერორიზმი ალბათ არ უნდა წავიღოთ, ხო? უნდა წავიღოთ ის რაც ყველაზე საუკეთესო, ამას ვინ გადაწყვეტს, ხო? ეს როგორ უნდა მოხდეს, ეს ხო არ არის რომ ააშენო და მე შეუნთო რაღაცა, ხო? დაუწყებელია ჩვენ ვეწურება სამწუხაროდ დრო, მაგრამ პროექტი დასრულდება 22 ივლისს, მაგრამ ამაზე საუბარი რა თქმა უნდა უფრო აქტუალური გახდება და უფრო მეტი პროექტი ალბათ და მეტი ხელოვანი დაიწყებს ამაზე საუბარს. მე კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ მაგდა გურგული და თამარ სოფურაშვილი, ჩვენ კი დრო რომ დავასრულოთ გადაცემა და დავემშვიდობეთ მაყურებელს ორშაბათამდე კეთილის სურვილებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენ სულ გეშვიდეთ.